რამდენი წუთი? დავიწყეთ. დავიწყეთ. 20 წუთი გვაქვს. 25. მამუკა არის ძია ჩვენ განაცემის თუმარი. მოგესალმებით მამუკა, მოგესალმებით პეტერბურგო კიდევ ერთხელ. ჩვენ უნდა გველაპარაკა რუსულ ქართულ ურთიერთობებზე. Magram, ager șenze iqo laparaki sa informatsio gamoshvebashi. Telman Gasanovich chemtan ertad ijda, vitsnob am adamians, is vigatsa vizets ambopro agenti iqo imas ar vitsnob da saitot ra xteba gardabashi. Gardabanshi. Gardabanshi araperi gardabani printsipshi es ari kudis qopeli uprosis momadgilis vajeli lovashvilis. Aso tvat mamuli, sheleba itqos. Tikidan ari? Kho Adriachukis, magas Gardablis rayon tlien. Pinachuk, Mișam, ho? Are, Mișam de iqo Nachukari. Șeornadze periodidan iqo da masmere sulari gardabnis rayonshi da moglet. Anu, gardabanshi vin qvas, es qvas, ho? Ex sistema. Khat kemokalshi eqvas da gardabanshi mitumet. Ese. Tvanis tabakhmela es tavqis mona ikidan ari zarmoshobi da kidan gamomdinare mashin es gardabnis rayoni iqo. Dghemde mis sakutreba. Nastishnos mis sakutreba. Nu qol shemtkhovashi kadrebis sakitkhi deputati ესე თქვათ, ყველაფერი ეს ხდება იმიტომ, ჩემო ჩალვარომ ის უზარმაზარი დანაშაულის კვალი, რომელიც იქ არის მიწების განაწილებასთან დაკავშირებით, დაიმალოს. უამრავი მიწა არის უკანონოდ მითვისებული ერთი ჯგუფის მიერ ადამიანების და ეს მიწა გაყიდულია მრავალჯერ უკვე. Dacă pula e გაკეთებული da, mă pulsi, monazilops, arăm cu alte situații. E zvajali luașuli. Arăm cu alte situații. E zvajali luașuli. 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 E მონაწილეობდა აი ლაფანყურის ოპერაციამდე თელამ აი ხალხის ჩამოყალიბების ორგანიზებაში სერიოზული კაცია ეს ძალი და რომელს აქვს უზარმაზარი ინფორმაცია და ამის გამო ბევრი რამ ემპათიება სამწუხაროდ დღეს ანუ შენ ფიქრობ რომ აშანტაჟებს დღევანდელებსაც ჩანტაჟის პროცესი უკვე დამთავრდა ეხლა კოჰაბიტაცია თანამშრომლობის პროცესზე რა გადასულები როგორც ჩანს ეს ლილუაშვილი ეკოჰაბიტირება ვის? ეხანდო ძალოვნებს, ეხანდელი ძალოვნების ერთ ნაწილს, როგორც პროკურატურაში ისე უშიშროებაში, როგორც ჩანს. Ანუ ეუბნება რომ მე ყველაფერს გეტყვით, ხელი არ მახლოთ, ხო? სოციურის ყველაფერს გეტყვით არა, ამბობს. Მე ხა გეუბნებით რაღაცებს და ხელი არ მახლოთ. ეგრე გამო. გასაგებია. Და შენს წაგებაში რა წვლილი მიუძღვის? გადამწყვეტი. Gadamțoate, imitor, ce în principiu și talian, miuhada, otimisul, uzarmazari, zecola, iau, da, participiți, iau, da, nu-i straiu, și ce în ceava, că tot Azerbaidjanul i-a sopeli, iau, gurți, merega, mai cu ce în ceava, că džaris națiile, bine, mă vigit, tot cartul i-a sopeli, ormaz, da, 8% i-a vigit, țagebul, se majoritare și ori, s-a setim agale procente, arabi sau cartul i-a sopeli, da, nu mă grăbesc, bolo, moment, ci urde, s-a sucat, nu prea, și ce mă gândesc, ce nu mă gândesc, ca mă uit, am recertat mecanismul și zăba mi se, da, ca albe s-ar ceune. Principiul s-a avut. Da, am fost cam cald pe bel, de centralul figură, o gelie lua și ulei, o romelici, cu disa, cu disa, cu tunile, da, cuita, da, automobil, ca de atgul de bodam, te-ai arce nebis. Da, ai cam Telman Gasanovs round. Telman Gasanovs, o ce mi-i stabi să-l tertiți, eu și am cam și, eu de sad stai în ahesro, al conjunctura și aici, ola, gan midga. Rudis, arce nebis mele. Așa este rugul stabil sub prosig, el a hotit și vile, este da, nu, este scot, da, este scot, stai, nu, scot, da, lepta, rugul, mas, gai, margiua, imaș, cardabanș, nu pe ecrișul, da, naționale, vile, majoritar, da, majoritar. Dacă nu ai reținut nici mohta, da, bine, spui, reba, da, tu avei gai, pa, se hacea dune, ili, rugul, mi-l stresari, mo, ale, bi, șem, surule, bi, am aze, ce un cont de informație, isi, rugul, mi stavi, zruzi, ce energie, e, ce un stab, și scoara, mă, din nimic, asta, nerta. Rugul, am aze, vei rugam, tkicepit, mașină, e, ha, scoa situație, ha, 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 principiul e că am zis dăm tăcere, agar are rătulul, magram nu sări răcuia. Mai întâi să samartul procesit, atunci ce e dana? Să samartul, și mi-am tismă ulod nelat. Elisok iladzem da uzare amas roi sări. Da, elisok iladzem rogurcians documente bea camisa. Dacă te cadă stură, da, cadu nelis, se gicea energie loba, stavi zdroze, ești da, e mucra rogurc, mai vici mere rogici, le podam, e agar uci. Anu, ehla, ești ca ciari, oțne bisteuri, ho? Ehla, ești ca ciari, oțne bisteuri, mașina ce oțne bisteuri, bine ori, ce mi-e. Ce mi-e, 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 ce mi-e,
Ara, are un sirogurat. Garda maș, ecam, principiul și arts mi-a dat, am specialistul, stai, mă bez revină, am mers juli, mi-a arts vițot, se uge te rogi, ne vodă, dar arts, scot, scot, ema de sala, vorbă, tu. Imara, nu gau, ide, dar ura, ura, ura. Ara, umbrul, te rogi, mi-a dat, ma garda, mi-a strai, uze armi, da, tai, mă bez revină, ce am specialist, ma ura, bez magram, sak, mi-a strai, uze, magali tip, atara, sam cuhorot, imisera, scteba, dana, ce s-a cartulășit. Practicul, da, cali, am beu, adgilobriu, cam geoba, ecne, bă, municipalitate, es procesele mininare. Ისრაცხდება ქუთაისში, თბილისში, ანუ მე კოჰაბიტაციას გულის. ხო. ის გრ რეგიონებში არ გამოდის. ან ესე იგი არ ძალაუფლებას ინარჩუნებს ნაციონალური მოძრაობის ის ჯგუფი, რომელიც კონკრეტულ რეგიონს განკარგავდა, კი არ მართავდა, განკარგავდა. Ან არის აი ესეთი ომი და დაძაბულობა, სადაც უფრო შედარებით ძლიერია საპროტესტო ძალები. Da, არ დალაგდება, ეს კოჰაბიტაცია ვერ შედგება. Მიშა რო წავა ხო დამთავრდება რაღაცა ეტაპი. Რა დამთავრდება, ზოგი ადგილობრივი არჩევნების მერე რასაგვარებელი ორი რომ დალაგდება. Ოღონდ დანაშაემ პური უნდა დანაშაემ პასუხი უნდა აგოს, თუნდაც იმ თვალსაზრისით თანამდებობა დაკავოს და ის დაკარგოს და ეს ადამიანები, რომლებიც დღედაღამე ქუჩაში, მტვერში, წვიმაში დაეხეტებოდნენ და ქნიდნენ ამინც იმისა, რომ ქართულ ოცნებას გაემარჯოს, მათ უნდა იგრძნონ თავისუფლების გემოს და იმის გემოს, რომ მათი რაიონის მართვაში აღარ მონაწილეობენ. Ანუ რაიონში ნაციონალები მძლავრად არიან, ზოგიერთ რაიონში. ზოგიერთში ბევრ რაიონში, თითქმის გადამწყვეტ რაოდენობაში. Ეხლა რა შვებიანის ნაციონალები, ნაციონალობენ თუ თქვენი ვართ, თქვენიო იძახიან? Არა, თქვენი ვართ, თქვენიო იძახიან, მაგრამ პრინციპში ეს თვალთმაქცობა, ეს ხო. Და მიშა აკონტროლებს მაგათ? Ბევრ რაიონში კი. Ეხლა რა წავა მიშა ხო აღარ გააკონტროლებს? Შალო, მარტო ლაპარაკობ თუ რა, მათ მათქმევენ ეხლა მეწორის. Რო წავა მიშა გარ გააკონტროლებს, აი ეს დავივიწყოთ. Ესეთი ორგანიზებული ძალა ვერაფერ გაიგო ზოგიერთმა ქართულ ოცნებაში. ესეთი ორგანიზებული ძალა, რომ მიშა იქნება თუ სხვა იქნება, მაინც მოახერხებენ ესენი იმის პროცესი, ესე ვთქვათ, ფორმატის გარკვეული ფორმატის შენარჩუნებას და რატო? იმიტომ რომ მათ აერთიანებთ ერთიან ერთ დანაშაულები. აქედან გამომდინარე ზოგი შიშით იდეის ფეხით გამო არავინ, მაგრამ ზოგი შიში და ზოგი იმის გამო რომ რაღაცნაირად თავისი მდგომარეობა შეინარჩუნოს, აუცილებლად იქნებიან ასე ვთქვათ ჩახუტებულები ერთმანეთს. ასაგები. Და ორგანიზების თვალსაზრისით ბევრად უფრო ორგანიზებულები არიან ვიდრე სხვა კონტექსტში. Რამდენ რაიონზე ნახევარზე? Ნუ ნახევარზე მეტია ყოველ შემთხვევაში. Და ეს ძველი დანაშაულების და კავშირების და ეროვნული უცირესობები დასახლებულ რეგიონებში ყველგან ერთად იგივე სიტუაცია აბსოლუტურად ყოველ. ისევე გენი არიან. ისევე გენი არიან. პრაქტიკულად გენი. Practiculat, ra problemele sucnian centralul Helsinki-ului. Sucnian probleme. Ama și este acum. Centralul Helsinki-ului s-a rucnian probleme, s-a tvorčatul Timas Rutkvat, sabotajis formatelor Arius. Este că mehla, rasa s-a baucere, bis dar gebis dros, informația m-am dioda, sabotaj cu ea, bai, rasa cu ruele. Arasa roci. Dar mere rogul, ar trebui să iei pe crebdaru, ai vigat să nu nebuli soplis, pulsaket, sari cu SS. Aba? Și ce nebulat hlebo, da, ga albeba. Nu, heli și eșa. Aici, mama, gali, etman, sunt nebun, varbine, sopeli, da, o să hlebo, su sami etasi dolari, sami etasi dolari, ga, e tam telam ubedure, bai, arts magdeni, ori ta și vedeți turea. Ara sakme ga apuca, da, hlebo, te-ai ormuzdat, e tasi. Vermoi davebi. Vermoi davebi, mi-te ro, u prostor, dogal, im moment și vermoi და ებოდი იმ დროს სტრაფად უნდა გაკეთებული იყო. Იმდენი მკვდარიცული ჩაწერა ამ იმაში, იმდენი უბედურება გააკეთა, 5 გექტარზე მეც დაურიგა ეს ვაუჩერები, ვისაც უნდოდა და ვინც ესე იგი აი ამ წინამთავრობასთან იყო განსაკუთრებით ჩაკეტებული. Იმად ბევრი ვაუჩერი მიიღეს. მოკლედ, საშინელება ხდებოდა და ასე ხდებოდა ბევრ სხვა რაიონში ხოლმე შეფს. ასაგებია. Ну, იმედი გქონიოთ, რომ ეს დამთავრდება რაღაც ნაწილი არჩევნების მერე და რაღაც ნაწილი კი არა, მთლიანად დამთავრდება ადგილობრივი არჩევნების მერე, ну, სხვა ხალხი მოვა და უკვე თვითონ ის ადგილობრივი ცხოვრულები საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას აიღებენ რა. კი. კარგი, ვილაპარაკოთ ქართულ რუსულ. ერთი ნიუანს დავამატებ, მაგრამ თუ მოხდა ისე როგორც დღეს ხდება, როგორც ისე იგი კოალიციის შემოვალ პარტიებში თავს აფარებენ ყოფილი ნაციონალები და ასეთი ხდება. გარდაბნის რაიონში განსაკუთრებით ფეიქრიშვილი დღეს არის კონსერვატული პარტიის წევრი, ნაციონალების ერთ-ერთი ბურჯი, საყრდენი ქვემო ქართლში. Და მთელი ვინც იყო ზონდერის უყოლა კონსერვატული პარტიის შეყავს. Მე არ ამგონია რომ ზვია დიძიგურს ისეთი ავტორიტეტი ჰქონდა, ესე დაბალი ავტორიტეტი, რომ ვერ შეძლოს ხალხის მოყვანა ფეიქრიშვილების ნაირის გულისთვის და არ ამგონია რომ კონსერვატული იდეა ისეთი დაკნინებული იყოს, რომ ესე იგი ვთქვა ამიდეს ფეიქრიშვილის ნაირი ხალხი დაიდებოდეს პარტიაში. დალაგდება, იმედი მაქვს. თუ არ დალაგდება და ცუდია, მაგრამ მე მგონი დალაგდება. ლაპარაკობთ ქართულ რუსულ ურთიერთობებზე. ერთი წელი სრულდება 5 წელი მას შემდეგ რაც დაიწყო ეს ომი. ჩვენ მეში განახე ელჩის განცხადება, ამერიკის ელჩის განცხადება და თქვა მან სრულიად ერთმნიშვნელოვნად, რომ ორივე მხარეს იყო შეცდომები. დანაშაული მე ვიტყოდი. ხო, ნუ მან შეცდომებზე ისაუბრა, დანაშაულზე ელჩი ვერ იტყოდა. ვერ იტყოდა.
Da, vicit, ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლების ვოლსკის სიტყვებით ვიცით, რომ რომარა სააკაშვილი ეს ამბავი არ მოხდებოდა ასე. ზოგადად შეიძლება რა შეგილი ამ კუთხით თქვა, უამრავი რამე თქვა, გავიხსენეთ დასკვნა ტალიავინის ბევრმა იცის ამის შესახებ. Tumca naționalul მოძრაობა ატრება იმ ხას, რომ ეს იყო მხოლოდ რუსების წამოწყებული თემა, არანაირი ბრალი არც დაუფთიებლობით, არც არანაირად არ მიუძღვის. Რა სიტყვია ამ ყველაფერს? Ну, ტყუილი ახლა ნაციონალურ მოძრაობა ლაპარაკობს რა კუთხით. Მე ყოველთვის ვამბობდი, მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციურად ვიყავი განწყობილი ნაციონალური მოძრაობის მიმართ და მისი პოლიტიკის მიმართ, განსაკუთრებით პოლიტიკის მიმართ ახლა და არა მოძრაობის მიმართ, ყოველთვის ვამბობდი, რომ ომის დაწყება, მე მაგალითად თვლი ასეთ ფორმულირება, ფორმულა მაქვს. Ომი დაიწყო რუსეთმა. Და ხო, განსაკუთრებით ამის თვალხილული მაგალითები მქონდა მე 2008 წლის მარტში. მარტში, როცა დავინახე, ჩემი თვალით ვნახე ჯავაში როგორ შენდებოდა ეგრეთ წოდებული უკრეპ რაიონი. ასაგებია. ხო, ხო, საფორტიფიკაციო ნაგებობები, ისე გემზადებიან ომის აპარატუნად ეს საფორტიფიკაციო, მაგრამ სხვა რაი მოხდა, ომი კი რუსეთმა დაიწყო, მაგრამ ბრძოლა მიშამ დაიწყო. შეტაკება. გარდა ამისა, მე ამას ვამბობდი და არაერთხელ გავხდი, ესე იგი სააკაშვილის კრიტიკისაგანი ამის გამო, რომ ვამბობდი, რომ იცოდა მიშამ, რომ ეს მოხდებოდა ძალიან კარგად. მე ვაფრთხილებდი, თქვა პირადად, ხა კარგი, ну, არა ვარ ისეთი, თქვა, 13 ივლისს, 13 ივლისს. რო აი ესე მოხდებოდა, როგორც მოხდა. მე პაველ ფერგენგაუერი ჩამოვიდა ვილაპარაკე და ზუსტად იმას შეუტანა, იმას შეესრულებოდა, კი. და დაუდო ეს გეგმა, რომ ესე მოხდება უშიშროების საბჭოში. გეგმა დაუდო პირდაპირ. ზუსტად ყველაფერი კოდორის ხეობის ჩათვლით. კოდორის ხეობაც იყო ნათქვა. ეს ანალიზის შედეგი იყო. ანალიზის შედეგი იყო ინფორმაციის, ნაწილობრივი ინფორმაცია და მეორე ანალიზის შედეგი. როცა მე ვნახე, რომ ახალი ბეტერები, ახალი მოდიფიკაციის ბეტერები გამოჩნდა მაისში ჯავაში, უკვე მივხვდი, რომ ესენი ემზადებიან სერიოზული ოპერაციისათვის, იმიტომ რომ ხარ ჯავა რა ისეთი პოლიგონი არის, ხო? აქედან გამომდინარე, ჩემთვის არის ეს ნათელი, ორი მხარე შეესწომა მიგია, რომ ორი მხარე დანაშაული ჩაიდინა, სერიოზული დანაშაული. რუსეთის დანაშაულზე ჩვენ არაერთხელ გვითქვია და ვლაპარაკობთ. ჩვენ ვლაპარაკობთ დღეს ჩვენი ხელისუფლების დანაშაულზე. და ზუსტად ამაზე მაქვს ლაპარაკი. დანაშაული ჩადენილი იქნა არა მხოლოდ ომის, ესე იგი, დამბრძოლის დაწყების თვალსაზრისით, არამედ ბრძოლის მართვის თვალსაზრისით. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოსაკვლევია. ეს გამოსაკვლევია, ხო, პირველ 500 დილი 500 დანიშნული ოპერაცია 4 საათი ადრე გადმოიტანეს. მანქანებსა ლაფეტებიდან არ იყო ჩამოხსნილი ჯერ ტანკები და ბრძოლაში წავიდა ნაწილები ისე რომ აზრზე არ იყო საერთოდ რა ხდებოდა. ზოგიერთი ნაწილი საერთოდ ჩამორჩა. მოკლედ ეს რთული თემა, ხანგრძლივი თემა, მაგრამ მე უნდა გითხოთ, რომ რა გაოცება სიტყვებს ესეთ რაღაცა. როცა ლაპარაკობ მაგათ სააკაშვილზე, სწორია რომ თქვა რომ ივაროდ რომ გიჟი არ არის, ხო? ან სერიოზულად თუ ლაპარაკობ, ხო? გიჟი არ არის. მარტო გიჟს შეუძლია იფიქროს, რომ იცოდეს, რომ რუსი ჩაერევა, კონდეს ეს ინფორმაცია. და კონდეს ეს ინფორმაცია, რომ რუსი ჩაერევა და თვითონ მაინც დაიწყოს საბრძოლო მოქმედება. იმიტომ რომ არისო, რა ქვია, მარტო ამ საბრძოლო მოქმედებას შემეღრმარწმენი და მითო. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად მჯერა თეთრი სახლის მესოურთა კონდოლის და რაისის და ასე თქვა მისი გუნდისა, რომ ისინი აფრთხილებდნენ მიშას კატეგორიულად, მაგრამ არსებობდა მეორე ძალა ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც არ გამოვრიცხა. ნეოკონები? ნეოკონები, რომელიც არ გამოვრიცხა რაღაცისთვის ეს ჭირდებოდა. და ახლა მომივიდა მაგალითად ვიდრე აქ შემოვიდი ვლადიკავკაზიდან წერილი. ისა SMS-ით. ცნობილი ვლადიმერ სანაკოევი სხვადასხვაში. აი ის. ის რომელი კაცო რო გაიქცა? რო გაიქცა ხო აგენტი. აი ახლა რა წერს ეს? აი ყურე слизу за твоими комментариями по 8 вашим комментариям по 8. Никто понять не может, что Миша не планировал покорять Южную Осетию. Он гениально втянул Россию в капкан. Эсэнц сквад, если сквад აი ამ მიმართულებას ხო ატარებს. ესე იგი, მოკლედ, პრინციპში მიუხედავად იმისა, რომ ეს ითვლება, რომ ის აპოლოგეტი იყო მიშას თავის დროზე, გახსოვთ, ეს მიხეილ სააკაშვილის, ეს თვლის, რომ მიშამ შემოიწყვა რუსეთი ხაფა. და მოიგო საქართველო, მაგრამ. და მოიგო საქართველო. ხო, რა მოიგო? რა მოიგო? რა მოიგო? ეხა იცი როგორ არის, რომ პრაქტიკულად ყველა ბერმა მხარემ შეიძლება მოიგო ამ ბრძოლაში, ხელისუფლებამაც კი, მაგრამ საქართველომ და ხალხმა ნამდვილად მოიგო.
აი ამაშია საქმე რა. ანუ ცელ არის აზრი რომ არც ვაპირებთ, მაგრამ პროვოკაცია რუსებს მოუწყეთ და დაუგეგმეთ და ეხა იძულებულები არიან ატრიონ ამ აღიარების თვირთი, ხარჯონ ამდენი ფული, შეერყეთ მდგომარეობა, რუსეთს ნიღაბი ჩამოხედეთ და რაღაცე. ეს მე ნაციონალური მოძრაობის წევრმა რა თქვა, იცით, ხო, აი სხვა შორის კეთილგანწყობილი ადამიანი არ მინდა უბრალოდ გზა აი ტრასა რო არის რა ეს თბილისი ქუთაისი. აი იმ ტრასაზე რაღაც ნაწილობრივ სამუშაო შეჩერებული იყო და კითხვა დაუსვერთო ჩემს მეგობრებს, აგძილებ თუ ამასო, ამ გზის მშენებლობასო და აუ ამას ერთ კიდე ერთი ომი ჭირდება. აჰა. ესე იგი 4 მილიარდი რომ მოვიდა ამ გზის ასეთი ტიპის. რო არ მოსულიყო? რო არ მოსულიყო ვერ გააკეთეს. ხო, მაგრამ საიდან იცოდნენ? ასე იგი ცოტა რამდენად არის ეს ჭკუასთან ახლოს, რომ ტიპებმა წარმოედგინე იცოდნენ რომ 4 მილიარდი მოვიდა და იცოდნენ რომ პუტინი არ შემოვიდა თბილისში, იცოდნენ რომ არა, პუტინი თბილისში არ შემოვიდა და ზარ იცოდნენ. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსია. ბაბაჩი, როგორ გააკეთეს ეს რაღაცა? უბრალოდ როგორი იყო მანდ პრინციპში თვითონ რუსეთის სამხედრო ესე ვთქვათ ხელმძღვანელობის მხრიდანაც გაკვირვება გამოიწვია იმ რომ მათ მიიღეთ ბრძანება რომ გადმოელახათ სამხრეთ ოსეთის საზღვარი არ იყვნენ ამისთვის მზად და თქვენ გახსოვთ როგორი ესე ეკლექტური ქმედებები იყო მაშინ გორის დაკავების ბრძანება როდესაც მიიღეთ თვითონ ვინც იყო ხო გაუკვირდეთ ძალიან და აქედან გამომდინარე პრინციპში არა ესე ვთქვათ თანმიმდევრულა საქართველოს ქმედებები დაიწყეს და გასაკვირველია იცი როგორ არის მე ძალიან მაინტერესებს ადარი ამირან მესხელი მართალი გითხრათ ამირან მესხელი იმიტომ რომ მე ვფიქრი რომ ამირან მესხელი ძალიან მნიშვნელოვანი და საკვანძო ფიგურა იყო მთელ ამ აღჭურაში ამირან მესხელის ну макс მე ირიბი ინფორმაცია იმის თავაზე რომ გარკვეულწილად გარკვეული კონტაქტური ფიგურა იყო რუსებთან აქ დროს ხო ანუ რაღაც გარიგების შემდეგ მე უკვე ლომაია იყო და ქვეყანა იყო ანუ შენ რას ამბობ რომ რუსებს მოველაპარაკეთ იმაზე რომ ცოტა გადმოდით და დაგვაშვით არა მაგას არ ვამბობ მოველაპარაკეთ ჩვენ მოველაპარაკეთ ქულახმეტოს რომელმაც ეს ამბავი ესე ვთქვა გადაგვაგდო გასაგები როგორ ჩანს ხო ზუსტად ვინც ისა გამბავი მაგრამ ლოგიკას ეკუთვნება ასეთი რამ რომ ესე იგი ხელისუფლების სუმცირე ერთმა წარმომადგენელმა თუ სამა არა იწოდა მაინც რას აპირებდნენ რუსები ქართული მხარის ქმედების საპირისპირო ანუ იწოდნენ სანამ ომი დაიწყებოდა სანამ საბრძოლო მოქმედებები დაიწყებოდა ანუ მათ იწოდნენ რუსები რაზე იყვნენ წამსვლელები ასე ანუ რუსები განმოფრინდებოდნენ დაგვომბავდნენ შემოვიდნენ ტანკები და ცხადია რომ უკან დაუჭირდებოდნენ და გაჩერდებოდნენ საზღვარს ბადა რო გადმოვიდნენ მე შეეშინდეთ ხო და ატეხეს ამბავი და მე ატლამ სოფლიოში თერიამული შრიამული და გადარჩა საქართველოს და სააკაშვილი სარკოზის და ეხლა და ის როგორ არის წუთობრივად უნდა გაიხსენო აღადგინო სარკოზისა და მაშინდელი ხელმძღვანელობის ლაპარაკი ქვეყნის რა თქვა სარკოზიმ როგორ ამბობდა რომ ამას ხელი მოაწერეთ თორე ისინი ხოლაგ იქნებიან კი კი ამბობდა მაგას გასაგებია ერთი კარგი კვლევა ჭირდება ამას, კარგი. რატო არ აკეთებს პარლამენტი, ხო არის კომისიას? არ ვიცი, რატო არ უნაკეთებს? არ ვიცი, არც მე რატო არ უნაკეთებს. და შეიძლება არის რაღაც მომენტები, მაგალითად ეხა ნეოკონების საუბარი მიშასთან რომ გამომჟღავდეს, ძალიან ცუდია ამერიკაში ეგ. არა? გასაკვირია ძალიან ცუდია და მიშამს უბრალოდ მაგით მაგაზე მიანიშნა თუ გახსოვს იქ რომ გამოაცხადა ის ფეისბუქის ხალხი, ფბ-ის ხალხი იჯდა იქო და 26 მაისის დარბევას. როგორც გაირკვა, ფბ-ის ხალხი არიჯდა, იყო კერძო ფირმა, რომელიც რა თქმა უნდა ფბ-ის ყოფილი აგენტები ისდნენ. პირდაპირ დანაშაულ პირდაპირ ესეთი მიმდინარეობა არის და ეს რო ესენი კერძო ფირმის წარმომადგენლები იყვნენ. საჭირო იყო და თქვა, მინიშნება გააკეთა ჩემს აზრით. აშანტაჟებს იმართ. კი. მე ამერიკას ვიცი შანტაჟებს ძუად ამთავრებს. ძუად ამთავრებს როგორ, მაგრამ გამოსავალი როცა არ აქვს ადამიანს, იძულებულია პატარა შანტაჟის ესე ეს თქვა. ანუ აი ლოგიკურად ვავაგოთ, სააკაშვილი რაღაცეებს ნეოკონებისგან იღებდა პირდაპირ, რაღაცა დივიდენდებს, რაღაცეებს ჩალიჩობდა და როცა დადგა კრიტიკული სიტუაცია, როცა შეიძლება რომ დაიჭირონ და ამის საფრთხე არსებობს მიჯასთვის, რეალური ოღონდ ეხლა. მომხედეთ. მომხედეთ, თორე მე რაღაცებს ვიტყვი? აი, არ გამოდის ესე. მე მგონი, სოფიო ისტორია გვასწავლის, რომ ესე ამერიკელებთან კი არ, ნებისმიერთან საუბარი არ შეიძლება. საოცარ ამას გეტყვით ახლა რა. აი, სხვადასხვა ასე იქცეოდა იმ პერიოდში, ამას ყურადღება არ მიაქცია ქართულმა ჟურნალისტთა საზოგადოება. ამას ასე იქცეოდა კოკოიტი. კოკოიტი რუსებთან. დიდი ხო რუსებთან, დიდი ქვეყნის წინაშე. სხვადასხვა ხახვი ჩერჩა ყველაფერი კოკოიტი. გადასარევად ზნობს თავს უზარმაზარი ფული აქვს. სადარი ხაეგა? მოსკოვში. მოსკოვში ცხოვრობს. მოსკოვში ცხოვრობს და არავინ არ ეხება აბსოლუტურად. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთს მოგესალმებათ შანტაჟი არ უყვარს თან მისი სატელიტების და ხელისბიჭების ხვიდა მითუმეტეს. თან ფული გააკეთა ხა აღდგენაზე დიდი ფული გააკეთა. კი, დიდი ფული გააკეთა და სხვადასხვა უნდა ითქოს რომ ღარი ხოლმე შემთხვევების უახლეს ისტორიაში მსოფლიოს. როცა რჩებათ ხოლმე
დიდი ხანი რჩებოდა ხტუნაობა და მუშტების ქნევა და შანტაჟი და ესე თქვა მასხეთაგდება ჩავეს თუ გახსოვს ამერიკის შეერთებული შტატები და ერთ-ერთი ვერ მოუხერხეს ისე ჩავიდა საფლავში არ შეიძლება ჩაიყვანეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში უფრო ჩავიდა ხო გასაგებია რა გაკვეთილი შეიძლება გამოვიტანოთ ყველაზე მთავარი აი ამ ომისგან ოღონდ აი რეალური გაკვეთილი არა რაღაც ლოზუნგებით წარმოებული აი რა შეიძლება ვისწავლოთ რა ხო სამწუხაროდ ისე როგორ არის ეს ომის იმის დამადასტურებელია რომ ვერაფერი ვერ ვისწავლეთ ბოლო 20 წლის განმავლობაში რაღაც ხო უნდა ვისწავლოთ რა ხო ნუ ყოველ შემთხვევაში იმას მაინც ვისწავლეთ რომ თავზევი ძალა არ უნდა ახვდეთ და არავინ ჩვენი მშველელი არ არის ალბათ დიდი ესე დიდი ქვეყნები ერთად ხო აი ეგ ვისწავლეთ ხო. გაჩდა გაჩდა. არ უნდა მოვიყვანოთ მაგალითი რომ ამერიკა დაეხმარა კუვეიტს ერაფის წინააღმდეგ. ხო, იცვას ინტერესები იყო. მაგალითი, ამას აღარ მოვიყვანთ იმედი ამ მაგალითს. არა, ეს იყო ეგ მაგალითი, ხო? იყო ეს როგორ გაცო კუვეიტს ყო დაეხმარა ამერიკის შეერთებული შტატები და კუვეიტი რა რესურსის მატარებელია. ესე იგი, რა მნიშვნელოვანი იყო სადამ ჰუსეინის დაშჯა გასაგებია. ამიტომ ესე იგი, ყოველ შემთხვევაში ფრთხილად უნდა, ანუ რა არის, ცირო სამიტინგო პოლიტიკას უნდა დავანებოთ თავი, ეგ უნდა ვისწავლოთ. ანუ ეს იყო სამიტინგო პოლიტიკის ნაწილი, ეს მილიტარიზაცია, ეს ჩვენ დედას უტირებთ რუსებს ჟანგიანი ტანკები ხო? აი პოლიტიკური კულტურა, კულტურის სერიოზული დეფიციტია საქართველოს. ყოველთვის ესე იყო დღესაც ეგრე. სამწუხაროდ მიტინგს ქარიზმას უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს ვიდრე ჭკუას ანალიზს და სიგარბაის. ესე იოლად მილიტარიზაციას ვეღარ აუყვებით ხო ქართველებს? ანუ როცა ვიტყვით რომ აი ჩვენ მაგარ ჯარს გავაკეთებ და რუსებს კუდი თქვა ვასრულებთ, ეს თემა დახურულია. უკვე კარგია ამდენშორის. არა, იცი რა გულია, საკმარისია რუსეთი ოდნავ დასუსტდეს. რომ ეს თემა ისევ წამოტივტივდება ხასიათი მოკლედ. რაც შეიძლება მოხდეს? იმიტომ რომ როგორცა თავარი ლოზუნგი არის, რაც კარგები ვართ, ქართველები ვართ. ესე კი ამ ლოზუნგი. მე სხვანაირი ლოზუნგი მინდა საქართველოს, იცი? ვისაც ჩვენ დაალაგებული არ მოხსნოს იმის არეულიც. ხო, ნუ აი ეს არის ჩვენი ხო, იცი როგორ ერთის ხრივ არ არის, სუდი როცა ადამიანი თავისი ისე რა პერონულ ესე თქვა გასაკუთრებულობას ნოვს, მაგრამ ეს რო ექცევა ლოზუნგად და ეს გახდება ცხოვრების წესად, ეს არის სისულელი. კი. ხო, ნუ ეს არის რო კუპავს. ხო, გაკვეთილებს ნაკავშირებით ეგ არის ალბათ. აი, და ბოლო სტალინის ძეგლზე მინდა გითხრა. რა. იყოს იმ თავის მუზეუმში ეს. იყოს რატომაც არა, რაღაც ხო გააქანეს და ეგერ მეორე ფრონტის მუზეუმში, მერილენდში დადგეს სტალინის ბიუსტი უზარმაზარი. ხალხი უნდა დაერგათ. ხო და დაერგათ, რასაკურველი ტრუმენის დგას, რუზველტის დგას, შემოდი ტრუმენია შუაში მართლა გითხრა, ვიცი, მაგრამ რუზველტის დგას, ჩერჩილის დგას, რა მეორე ფრონტთან არაფერ კავშირში არ არის. ხო. ეგერ შემობატონო სტალინის დადგეს და თვითონ ესე იგი მერე აქ ჩამოდის ის ვიღაცა ის ამერიკელი. უკან სტალინის ძეგლია, ხელი დაუკნია რომ წამოვიდა. აქ ჩამოდის და აქ გეუბნება რომ რატო დაგ სტალი ვინ კითხავს შე რატო დაგ სერიოზულად როგორ ეუნებოდეს? იმან გითხრა, ბალტის პირელმა ყოფილმა ვიღაც. რა შეიძლება საქმე იცი? არის გარკვეული სიმბოლოები, ხა როგორ შეიძლება მე სტალინის აპოლოგეტი ვიყო და მომწონდეს, მაგრამ ეს არის რაღაცა კუთვნილება გარკვეული ამ ხალხის ისტორიის კუთვნილება. გასაგურველია, მე მუზეუმში იდგა, მე მაგალითად კატეგორიული წინააღმდეგო რო გუბერნიის წინ იდგეს, კიდე ხო, მაგრამ მუზეუმში იდგა. მუზეუმში შეიძლება გასაგურველია. კარგი, იმადობა მამუკაშიც იყო ჩვენი გადაცემის თუმარი, მომავალ შეხვედრამდე მამუკა, ჩვენ კი ველოდებით მომდენო თუმარს. კარგად იყო. დავრუნდით პირდაპირ ეთერში ერეკლე ურუშაძე არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი. გამარჯობა. იგი არის სპეციალისტება ეკოლოგიურ თემებზე თუ არა? ესე მითხრა. უფრო კორუფციის კვლევაზე, თუმცა ეკოლოგიაზეც თქვენ მოიგე, ასე მოიგე. მე მახსოვს საერთაშორისო გამჭვირვალობის პროტესტი ჯერ კიდევ სააკაშვილის ხელისუფლებაში ყოფნის დროს. ხევის მოჭრასთან დაკავშირებით ცენტრალურ განძირზე. გაარკვიეთ რა მემაში? თუ არ იყავით ამ ხეების მოჭრას რაც შეეხება ჩვენ რამდენჯერმე გამოვიკვლიეთ ეს საკითხი, აი გარდა იმისა რომ ნუ ყველანი ცხოვრობთ ამ ქალაქში და კვადარდებს ეს მდგომარეობა, ნუ მეორე არის თქვა როგორც წესი კორუფციის ასპექტიც ახლავს ხოლმე ამ საკითხთან და ამიტომ თქვა კი ბატონო, კარგით. ჩვენ ახლა შევკრიბეთ აი ძალიან მწვავე თემაზე სასაუბროთ, წნეთის მიმდებარე ტერიტორიაზე, კუსტვის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით. სად არის ეს ტერიტორია ზუსტად? ეს ტერიტორია არის აი ადამიანები ვინც ხშირად ვთქვათ დარბიანი და ვარჯიშობენ, სიყვებს ეძახიან ამ ტერიტორიას, იმიტომ რომ რამდენიმე საქანელა იყო ბავშვების და ასე დამკვიდრდა ეს სახელი. ეს არის ვთქვათ კუსტვის ასახვის გზას რომ აუყვებით, უფრო ვთქვათ ქვედა ნაწილში კუსტვის გზის, მარცხენა მხარეს თუ კი ზემოთ მივდივართ. ეს ტერიტორია როგორც აღმოჩნდა, რადგან ვთქვათ ერთი კვირის წინ გავიგეთ რესტორან რაჭის უბნამდე? ხო, ხო, ქვემოთ არის ეს. რა ნიკაფრილ მომდის ეს? აი, საცხოვრებელ სახლებს რო გავცილდებით? ხო. საცხოვრებელ სახლებს. ზიდან ხელმარჯვნივ თუ ხელმარცხნივ? ხელმარცხნივ. რო ავდივართ ხელმარცხნივ? ხო, აი, ქვენ ისე ვთქვათ პატარა შედარებით ხელმარცხნივ. კი, ხელმარცხნივ. აა, დიდი ტერიტორიაა? 2500 კვადრატული მეტრი არის. და რა იზრდება შე?
Ხეები არის და ბუჩქები. Ანუ აქ იმდენად თქვა, ნუ მნიშვნელოვნად ხა მოქალაქეების პროტესტი გამოიწვია, არა მხოლოდ იმან, რომ თქვა ცალკეული ხეების ან ბუჩქის დაცვა, ეს თავისთავად ის მნიშვნელოვანია, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია თქვა თავად ტერიტორიის ათვისების შეჩერება. რადგანაც მუდმივად ბოლო თქვა 15 წლის მანძილზე პატარავდება ეს ვაკის პარკი კუსტბის ტერიტორია. Პირველი სერიოზული ტალღა იყო დაახლოებით 2001-2002 წლებში, როდესაც აი დღევანდელი უკრაინის და ირანის საელჩობის საერთაშორისო ტერიტორია ჩამოეჭრა, მიუხედავად მაშინდელი გარემოს დაცვის სამინისტროს წინააღმდეგობისა და იმის შემდეგ თქვათ ეს ხაზის წითელი ხაზი უფრო და უფრო შიგნით იწევს. ეს თქვათ მოქალაქეების წუხილი ეს არის, რომ თქვათ აქ თუ მოხდა მორიგი რესტორნის ჩადგმა, ეს ტერიტორია, რომელიც დღესდღეობით ერთ-ერთი ბოლო აუთვისებელი ტერიტორია დარჩენილი. დიახ, აგვიხსენით რა საკანონმდებლო რა მექანიზმი ხდება ტერიტორიის გასხვრება. აი როგორ უნდა გასხვიდეს ეს ტერიტორია? Ce ra statusi aq da rogor svirdeba sakomo. Chveni ეჭვი როგორც ორგანიზაციის გამოიწვია იმან თქვა, შესაძლოა ჩავხედეთ ერთი კვირის წინ რომ გავიგეთ რომ იქ რესტორანი შენდება, გამოიკვლიეთ ისტორია და რა არის საეჭვო. თვითონ კუსტის ფერდობს აქვს ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონის სტატუსი. ეს რა? ეს არის ყველაზე მაღალი სტატუსი დაცულობის რაც კი არსებობს. ანუ ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონა მარტივად თქვა არის ტყე. ანუ სტატუსები როგორ არის? არის ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონა, რომელიც არის ყველაზე დაცული, შემდეგ მოდის სარეკრეაციო ზონა 1, სარეკრეაციო ზონა 2, სარეკრეაციო ზონა 3 და შემდეგ უკვე მიდის საზოგადოება. აი სამე ველურ უბანსა ბუნებაში სამე ხეში რო ადგილია იგივე სტატუსია გამა. არა, ეს არის ქალაქის ეს ხება თბილისის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ თქვა იგივე კუსტბის ტერიტორია თავის დროზე ეს იყო სათხეო დეპარტამენტის დაქვემდებარებაში და თუ არ ვწდები სათღაც 6-7 წლის წინ ეს გადმოეცა ქალაქ თბილის და მაშინ თბილის რომ გადმოეცა, მაშინ 2009 წელს დაწესდა ეს დღევანდელი ზონირება რაც არის და ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონა აი თბილისის ფარგლებში მოქცეულ ტყეს მიეცა ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონის სტატუსი. ანუ იქ შეიძლება პრაქტიკულად არაფრის არ შეიძლება. სარეკრეაციო ზონა 1, 2 და 3 ეს არის უფრო პარკების ტერიტორია, მაგალითად ვაკის პარკი არის სარეკრეაციო ზონა 2. იქ შეიძლება გარკვეული მშენებლობა ვერ ჩადგა საცხოვრებელ სახლს, მაგრამ იქ შეიძლება რესტორანი, კაფე და ასე შემდეგ გააშენო. აი ამ ნაკვეთსაც, იმიტომ რომ მთელი ეს კუსტის ფერდობი არის ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონა. ფერდობი, რომელიც მაღლა. ხო, ანუ ეს არის ტყით დაფარული და იქ არ შეიძლება მშენებლობა. ამ ნაკვეთს 2011 წლის თებერვალში მოეხსნა ეს სტატუსი. კონკრეტულად და როგორ მოეხსნა სტატუსი რა? მერიის ინიციატივით და საკრებულოს გადაწყვეტილებით ასე. საკრებულო წვეც? კი, თუმცა მერიის წინადადებით, ანუ თავად საკრებულო ამას ვერ წვეც. მერია მიმართოს წინადადებით, ასეთ სისტემა გვაქვს ჩვენო საკრებულო ბევრ საკითხს თავად ვერ ითხოვს, ანუ მერია მონდა მიმართოს. მერია მიმართა? მერია მიმართა და საკრებულომ ეგროდის? ეს იყო 2011 წლის თებერვალში. ეს აი ბოლო დღეებში გავიგეთ ეს ინფორმაცია, არის ძალიან კარგი ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცე და ანა გაბრიაძე არის მის ხელმძღვანელი, მან მოახერხა და ამოკიკა ეს დოკუმენტები, გავარკვიეთ რომ 2011 წლის თებერვალში აქვს სტატუსი შეკრება. დასაბუთება რა აქვს? ბატონო იმა. დასაბუთება არ ახლოს საკრებულოს გადაწყვეტილებას და არც მერიისას, ახლა ანა რამდენად წუთი შევეძებ დამატებით დოკუმენტებს რომ გავიკოთ ეს საერთო რატო? იმიტომ რომ რამდენიმე თვეში შემდეგ გაიტანეს ეს მიწა აუქციონზე, თან იმპირობით რომ გაუცილებლად რესტორანი უნდა აშენებულიყო. აი მერიას რატომღაც მომაფიქრა რომ ეს აიქეთქან, ეს არის ტერიტორია კუსტის ფერდობზე, რომელსაც ადამიანები იყენებენ ეს ავარჯიშოთ ბავშვებთან ერთად წეირნობენ. იმიტომ რომ ნუ ფერდობის დიდი ნაწილი და დაფარულია საკმაოდ ხშირი ბუჩქებით და ტყით და ეს შედარებით თქვა ღია ნაწილია. ხო, სადაც დარბიან ვარჯიშოთ. ანუ მერიამ გადაწყვიტა რომ აი შენებინა იქ რესტორანი და გამოაცხადა ტენდერი, ხო? გამოაცხადა, ხო, აუქციონი გამოაცხადა და ერთი მონაწილე იყო და ესეც ეჭვს გვიჩენს ხოლმე, როდესაც თქვა აუქციონში ან ტენდერში არის ძალიან კონკრეტულად და კონკრეტებული პირობები, ხო? აი მაგალითად ჯერდუ თავისთავად რატომ მოუხსნა სტატუსი მერიამ და რატომ გამოიტანა გასაყიდად ერთი საკითხია ეს ერთი. მეორე თქვა რატომ აი დამაინც რესტორანი და არა სიტყვაზე არ ვიცი ტენისის კორტი. Ну სიტყვაზე, ხო, ეხლა ამბობ. ხო. ესეთი როგორც ტენდერში, როდესაც არის თქო ხის ნერგის შეზღუდვა ხდება და წერია რომ გინდა თუ არა გინდა 4 მეტრის სიმაღლის ამ ფორმის და ესეთი და რაღაცა, ну როდესაც არის. გასაგებია, ვიღაცას აქვს უკვე ეგეთ ნერგები. ხო, სავარაუდოდ ჩდება ეჭვი რომ ამ შემთხვევაში უკვე ვიღაცას ქონდა თქო შეიძლება რაღაცა პროექტი. იდეა რომ გაიგეთებია რესტორანი. ხო, და ერთადერთი იყიდა ფირმა ოტიუმა, მაშინ რომელიც MT ეკუთვნოდა M ჯგუფს და ნუ M ჯგუფში ეცეთ მაშინ დელ პარლას პარლამენტ უმრავლესობის წევრს გეგენავას კომპანია. შემდეგ ეს ოტიუმის ფლობელი რამდენჯერმე შეიცვალა, გახდა ჰოლდინგ G, რომელიც გეგენავას ძმა სანდრო გეგენავას ეკუთვნოდა, შემდეგ ოფშორულ კომპანიაზე გადაფორმდა და ბოლოს აი ახლა თებერვალში ოტიუმისგან იყიდა მეორე კომპანიამ კოლორიტმა, თუმცა ისიც იგივე პიროვნებასთან დაკავშირებული. გეგენავას ბიზნეს გაერთიანებების არის ეს ადგილი? კი, შეფოსო კოლორიტი ეკუთვნის ნაწილობრივ. დღეს ვისია? კი, დღეს ეკუთვნის შეფოსო კოლორის, თვითონ შეფოსო კოლორიტი კიდე 50%-ით ეკუთვნის იმავე M ჯგუფს ისე. აა, აბა იძახია რომ ჩვენი არ არისო? მაგათია თვალანაირ დოკუმენტებით ესე. ანუ ეს გამოიმარჯვა
puli gada iha da, am nacoeci, da, tai tu cum ce nebloba tu rogo. Cer ardauți că am ce nebloba, nu ce mai roba teritoria da, mânga moi ce am ocala care bis protesti, romani ce zel de vreme. Sudi ritia da, ușor de hai, mjugu pis cutri din gheure, pro acrame, cargi restaurant. Da, mjugu pis tau izogada, ce în arts, ce în organizația da, mie nu care dăm să organizații să arumat geneli, vor trucem tau izupal dros monățile, opam protesti rogo, zic, ocala care. Ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით ზოგადად რესტორნების მშენებლობის იდეას. ამ ჯგუფს აქვს უამრავი რესტორანი და არც ერთ მათგანთან დაკავშირებით არავითარი პროტესტი არ არსებობს. აქ არის რა? ეს კუსპის ფერდობი არის ერთ-ერთი შემორჩენილი ბოლო ხელუხლებელი ეს წვანე ტერიტორია თბილისის თბილისში. ისედაც ცოტაა თბილისში ასეთი ტერიტორიები და თან ცირდება ყოველწლიურად. იმავე ვაკის პარკი კუსპის ტერიტორიაზეც ეს წითელი ხაზი ბოლო 15 წელია სულ ზემოთ და ზემოთ იწევს. ანუ ეხა ეს თქვა ხდება აი ახალი ჯერ კიდევ აუთვისებელი ტერიტორიის ათვისების დაწყება ამ რესტორნის შენახლობით. აქ თუ ეს ერთი რესტორანია შენ და აუცილებლად მას გვერდზე მიედგება მეორე, მესამე და ნუ მივიღებთ რაღაც კიდევ ერთი მომსხვილი ნაჭერი ჩამოეჭრება ამ ერთ-ერთ ბოლო შემორჩენილ გამწვანებულ ტერიტორიას თბილისში. Და არა მარტო კუსპაზე თქვა ვაკის პარკშიც ასე იყო, თქვა დაიწყო იქ უკვე დამხრიდან შესასვლელი ერთი რესტორანია შენ და რომელსაც შემდეგ გაფართოვდა მარცხნიდან მიერთა ტერიტორია მარჯვნიდან. Პრობლემა ეს არის რომ ჩვენი საზოგადოებრივი პარკების მუდმივი დაპატარება ყოველწლიური, თორემ ახლა ზოგადად რესტორნების შენებლობას მომენერავდნენ ეცინა. Ანუ თქვენ არ ეწინააღმდეგებით რომ რესტორანი იყოს იქ? Არა, ჩვენ ეწინააღმდეგებით რომ იქ იყოს რესტორანი. ზოგადად რესტორანი რო იყოს სადმე, ასე თქვა, მაგრამ კონკრეტულად იმ ადგილას ეწინააღმდეგებით. თქვენ გაქვთ აზრი ესეთი მოსაზრება რომ ეს არის ცუდი უმჯობესია ეს იყოს ხელუხლებელი ქალაქისთვის ვიდრე იყოს რესტორანი. რამდენი ხართ ამ ზორგანიზებული ჯგუფია? ხო, მოქალაქეებს ჩვენ Facebook-ზე შევგვფენით საინიციატივო ჯგუფი. ორი დღის წინ დავიწყეთ ელექტრონულად ხელმოწერების შეგროვება და 2000-მა კაცმა მოაწერა ხელი უკვე ამ მიმართვას, რომელიც მოქალაქეებს 2000-მა მოქალაქე უკვე გამოხატა. ჩვენ შემოგვიერთა ის საბურთალოს ასათიანის ქუჩის საინიციატივო ჯგუფიც იმათ საბურთალოს ქუჩასთან, ბოდიში ასათიანის ქუჩასთან დაკავშირებით აქვს პროტესტი. ამაზე გქონდა ორი შეხვედრა უკვე საკრებულოში, დღეს მორიგი შეხვედრა იმართება კიდევ. ოთხ შაბათს არის ამდენთას ვიცი აქცია დაგეგმილი სახელმწიფო კანცელარიასთან. ანუ გვინდა რომ აქ ორი პრობლემა არის. ერთი არის თქვა რომ აი რამდენიმე მოქმედი წყელი წერტილი გვაქვს რაც მოქალაქეები აცხადებენ პროტესტს, ეს კუსტბა ასათიანი და ასე შემდეგ და აქ რამენაირად უნდა გადაწყდეს. და მეორე არის რომ აუცილებლად საკრებულო, მაგრამ არა მხოლოდ საკრებულო, ამეთ პარლამენტმაც უნდა მოიფიქროს რაღაცა გზელვადიანი მექანიზმი აი ამ ტერიტორიების მენეჯმენტის. კანცელარიასთან რატო აპროტესტებს? მერიასთან გააპროტესტებს. კანცელარიასთან რამდენადაც ვიცი, იმიტომ რომ თქვა როგორც ჩანს მოქალაქეები უკვე დარწმუნდნენ რომ ცენტრალური ხელისუფლების ჩარევის გარეშე ალბათ ეს საკითხი ვერ გადაწყვეტთ. მერიისგან იყო ძალიან უცნაური კომენტარი ხოთაშორის, მათგანაც ხადეს რომ იქ შენდება თუნდაც ბავშთა დასასვენებელი ცენტრი, რაც მარტივად რო თქვა არის ტყუილი, იმიტომ რომ ყველა ნებართვაში რაც კი გაცემულია წერია რესტორანი, პროექტში წერია რესტორანი და გამოკრულიც არის იქ ეს შემოხვებულ ტერიტორიაზე სადაც წერია რესტორანი, ამიტომ არ ვიცი თბილისის მერიამ საიდან მოიწვია. მერიამ რომ გაუქმა სტატუსი ამით კანონი დარღვია? არა, კანონი მერიას არ დაუყოვნებლივ. ანუ სასამართლოში ვერ უჩივლებ, ხო? სასამართლოში უჩივლებთ, როგორიც ეს ახლა აი იგივე თქვა, მე ვიცი არიან იურისტები, რომლებიც ამას იკვლევენ, თუ აღმოჩნდა რომ პროცედურაში რაღაც იყო დარღვევა და თუ ამის ვადა გასული არ არის გასაჩივრობის, მე პირად და ხამას ვერ ვიტყვი ზეპირად. თუ იქ მოიძებნა რომ რაღაცა დარღვევა მოხდა პროცედურაში, შეიძლება უჩივლოთ. მეორე საკითხია თათ თუ იქ იყო რაღაც თანამდებობის ბოროტად გამოყენება და სპეციალურად ეს არის ეს სასამართლოსაც ჩვენ არ გვეხება უკვე ბუნებრივია. ანუ ჩვენ თავაზობთ პოლიტიკოსებს ამ შემთხვევაში საკრებულოს მათი უფლებამოსილების ფარგლებში, თუ კი გაისინი გამოიჩენენ კეთილდნებას და პოლიტიკურნებას, თქვა შეიძლება ესეთი ვარიანტი გამოინახოს რომ დაუბრუნდეს ამ ტერიტორიას სტატუსი. შეუძლია საკრებულოს ეს გააკეთოს? შეუძლია და გაურკვეველია მერიის გარეშე ნამდვილად შეუძლია ესეც გასაკეთებელი. არ შეუძლია, ამას მე ვიცი, საკრებულოს წარმომადგენელი იყო ჩემთან სტუდიაში და თქვა რომ არ შეუძლიათ მერიის გარეშე. ეს არის პრობლემა, ანუ სავარაუდოდ ალბათ რაღაც მომენტში მერიას. ანუ მერიაზე უნდა მოახდინოთ ზეწოლა. და უგულავაზე ვერ მოახდენთ, იმიტომ დასაკარგი არაფერი არ აქვს. მეორე ვადით მაგაც არ აირჩევენ, თალსახად. მესამე ვადით უფრო სწორად. არაფერი დასაკარგი არ აქვს და გააკეთა ის რაც გააკეთა კონკრეტულად შეუცვალა სტატუსი და მისცა ამ ჯგუფს. ხო, ნუ ჯერჯერობით მერიის მხრიდან რაც იყო რეაქცია, არ არიძლება ოპტიმიზმის საფუძველს, იმიტომ რომ ნუ აშკარად პარასტორი მე მგონი თქვენ პარლამენტის დონეზე უნდა აიყვანოთ ეს. მე მგონი არც ცენტრალურ ხელისუფლებას არ შეუძლია პირდაპირ ეს გადაწყვეტილების შეცვლა, უნდა პარლამენტში ინიცირებულიყოს კანონი, რომელიც გადახედავს, მაგრამ ეს იმდენად რთულია, იმიტომ რომ ხალხს ფული აქვს გადახდილი, იგივე ამ ჯგუფს ფული ექნება მაგაში გადახდილი. აქ არსებობს თქო ადგილნაცვლობის პრინციპით აძლევენ ხოლმე ტერიტორიას, ნუ ყოფილი გამოც. რთული სიტუაცია, მარტოა თქო გეთახმა. ამ ჯგუფს აქვს ფული გადახდილი. ამ ჯგუფს აქვს ფული გადამდენ. 650,000. რეალურად აქ გადახდილი ფული და ეგრევე ვერ წაართ მე, ხო? ხო. ამ შემთხვევაში ანუ ამიტომაც ჩვენი პრეტენზიები არის არა ამ ჯგუფის, არამედ ქალაქის ხელისუფლების, მე ქალაქის ხელისუფლებას თქო, ჩვენ არ გქონია ესეთი წერანდადება რომ მოდით და ჩამოართვით ვინმე ნაყიდი ტერიტორია არავითარ შემთხვევაში. ვიქ ხვდებათ, ვინ გელაპარაკებათ?
საკრებულოს ახალთავმჯდომარეს თან ორი შეხვედრა ჰქონდა და აი მესამე გვაქვს დღეს კიდე, სადაც მერის სამსახურებიც უნდა მოიწვიონ და თქვა რაღაც ერთობლივი განხილვა. ხო, ეგ შეიძლება, მაგრამ საკრებულოს თავმჯდომარე რაღაც გითხრათ, რომ შეუძლებელიაო, ხო? ხო, ნუ აი ფიქრობენ ისინი, თქვა როგორ შეიძლება. რთული სიტუაციაა, ნამდვილად. რამდენი ადგილია ესეთი? ეს ერთი გავიგეთ კიდე, 100-იანის ქუჩა კიდე. 100-იანის ქუჩა რამდენადაც ვიცი, გლდანში არის ერთი ასეთი ტერიტორია, ახლა იქ იყვნენ მოქალაქეების ყოველ სხვა ვიცი, წავკიში, ხო, წავკიში არის, იმიტომ წავკიში ჩემოვარდა თბილისს და იქაც არის დღეს მონდა ეს ნაკვეთი რომელიც თქვა გასხვის და ანუ ერთი არის რომ ეს რამდენიმე ხანძარია ჩასაქრობი და მეორეა რომ მართლა ჩვენ არ გვაქვს პრობლემა იქიდან მოდის რომ არ გვაქვს აი მოუნდა უცბად მერიას და სამ დღეში თქვა რაღაცა აყიდა და გაყიდა ესეთი მნიშვნელოვანი ტერიტორია ანუ რაღაცა უფრო სერიოზული მექანიზმი გვჭირდება აქ არის საუბარი თქვა ორმაგი დაქვემდებარება შეიძლება იყოს რომ გარემოს დაცვის სამინისტროც იყოს ჩართული პროცესში რა თქმა უნდა გარემოს დაცვის სამინისტრო ვერ გადმოიბარებს თლიანად ახლა თბილისის გამწონებული ტერიტორიების მენეჯმენტს მაგრამ მასაც უნდა ჰქონდეს რაღაც უფლებამოსილება დღეს პრაქტიკულად გარემოს დაცვის სამინისტრო ვერანაირად ვერ აკონტროლებს ნაციონალების მართლობისას მე რამდენიც ვიცი როცა მათ ინტერესებს შედიოდა აღუდგინეს ზოგიერთ ნაკვეთს სარეკრეაციო სტატუსი. პირიქით იყო გეტყვით ესეთი შემთხვევა ჩვენ ორგანიზაციას ჰქონდა მაგალითად პირადად მე არ მიმუშავია მაგრამ ჩვენ იურისტებს ჰქონდათ რამდენიც მახსოვს ახლა დეტალებში აღარ ჩავალ მაგრამ აი ჰაიატის ჩვენებლობა რომ იგეგმებოდა სანაპიროზე იქ აღმოჩნდა რომ სანამ ეს ჰაიატის ინვესტორი მოვიდა და მანამდე იყო ნაწილი მიმდებარე ნაკვეთი გაყიდული ერთ-ერთ კერძო მესაკუთრეზე რომელსაც ჰქონდა უნ ბენზოგასამართი სადგურის აშენება უნდა და იქ და თან ჰქონდა პროექტის ჰქონდა დამტკიცებული ნებართვაც ჰქონდა აღებული და აქედან გამომდინარე მე ამ უცბად თქო აუწია იმ ბენზოგასამართი სადგურს სადაც უნდა აშენებული იყო სტატუსი სარეკრეაციო ზონამ და შესაბამისად აღარ აშენდა იქ ბენზოგასამართი სადგური და ხო ნუ მე გაუცვალეს სხვა მიწის ნაკვეთი მისცეს სადღაც ანუ და მე დააბრუნეს ისე ეხლა უკვე რა ხდება იქ ანუ სპეციალურად იმისთვის რომ საერთმიათ ხო, კანონის ეძებულება, თქვათ, ბოროტადაც გამოიყენებოდა ყოფილა ესეთი. ანუ ჩვენ გვჭირდება რაღაც უნდა შეთანხმდეთ რაღაც თამაშის წესებზე. ყველა ეს პრობლემა იქნება. მერიასთან ვერ შეთანხმდები თქვენ, პირდაპირ გეტყვით რა. ჯერა კი. ცალსახად მერია არის ძალიან კონკრეტული. ქალაქის მერია არის ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, ბრალდებულია. მისი ბედი არის გაურკვეველი. ჩემი აზრით იგი ციხეში აღმოჩნდება. როცა სასამართლოს გადაწყვეტილება დადგება, მაგრამ იგი არის ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი. ეს პარტია მხილებულია მათ შორის მერიაც, მხილებულია უამრავ დანაშაულში, რომლის ზოგიერთ სისხლის სამართლებით დევნა ხორციელდება. იგი უგულავას დასაკარგე არაფერი არ აქვს და სულაც არ აწყობს რაღაცა გადაწყვეტილებები და ამომრჩევლების გულის მოგება. მაინც პრობლემებშია ყელამდე და ამიტომ აზრია აქვს ერთ მერიასთან ლაპარაკს. Ну, а რა ვიცი ხო, მე არ ყოფილა რამ ყველა აქციის ორგანიზატორი, მოქალაქეები ჯერჯერობით როგორც ჩანს თვლიან რომ აზრი არ აქვს, მაგრამ მერიასთან ლაპარაკს, სადღაც მერიასთან აქციები არ ყოფილა. ხო, ამას ვამბობ. ხო, მერიდან ერთი განცხადება რომელიც იყო, აი ვთქვი, იყო ძალიან უცნაური განცხადება, ამიტომაც ნებისმიერ შემთხვევაში როგორც ჩანს ამას ერთი აი ამ კონკრეტულ საკითხებსაც და ალბათ უფრო ზოგადად მდგომარეობას და თამაშის წესების დადგენას დაჭირდება პარლამენტის. კი, ალბათ ან დაჭირდება კანონი. კანონი. თბილისის შესახებ კანონში ან რაღაც კანონი არსებობს კიდევ, სადაც კაფეო ჩაიწერება რომ სარეკრეაციო სტატუსის ან რაღაც სტატუსის შეცვლა უნდა ხდებოდეს კონკრეტულად საკრებულოს მონაწილეობითაც. ანუ მხოლოდ საკრებულოს მონაწილეობა. ანუ რამდენიმე დამცავი მექანიზმი უნდა იყოს რომ არ ხდებოდეს ესე სტრაფად და ნაჩქარევად ასეთი. ხო, ხო, მართალია, უნდა იყოს განხილვა. აი, ეგ საჭიროა სხვა შორის. აი, როგორც კონსტიტუციას ჭირდება საერთო სახალხო განხილვა, ისე აი ამ მაგალითად კორპუსზე ხო რაღაც ცვლილებას ვერ გააკეთებ. თუ შენი კორპუსის მეზობლებს თანხმობა არ განაცხადებს. რა თქმა უნდა, იგივე ეს ტერიტორია კუსტმის ფერდობზე, რომელსაც დღეს გვაქვს საუბარი, ხა უამრავი, არ ვიცი, ასობით თუ ათასობით ადამიანი სარგებლობდა ამ ტერიტორიით, იყენებდა მას დასასვენებლად და ერთ დღეს აღმოაჩინეს, რომ თურმე შემოღობილია და აღარ არის. ხო, ხა იმ ადამიანების აზრით ალბათ იყო გასათვალისწინებელი. ხადია. ჩემთან ერთად იქ შეხვედრებზე საკრებულოში იყვნენ ჩემზე ბევრად უფრო კომპეტენტური ადამიანები, რომლებიც ამ გარემოს დაცვის საკითხებზე მუდმივად მუშაობენ და მათ შესთავაზეს რაღაც კონკრეტული იდეები ჰქონდათ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება საკანონმდებლო დონეზე ერთხელ სამუდამოდ ეს საკითხი მოვაკვაროთ, იმიტომ რომ თბილისი ისედაც მილიონნახევრიანი ქალაქის ყოლობაზე არ აქვს საკმარისი მწვანე ზონები და იმის მაგვიოთ რომ ის შევინარჩუნოთ პირიქით რაც არის ესეც მცირდება. აი ეს რომ მერიას ერთპიროვნულად შეუძლია გადაწყვიტოს შეიტანოს თუ არა საკითხი საკრებულოში სტატუსში შესვლის თაობას და საკრებულო ვერანაირად ვერ იქნება ინიციატორი ამ პროცესზე ეს არის რომელ კანონში თბილისის შესახებ კანონში თუ სად
Anu magis șețvalos. Este savara odată, ehla, vergeți cu zepirea, te sikneba, a sacrebulus reglamentul, ce ande de calochi. Da, sacrebulus șețvalos, tau și reglament. Ho, ai, șeguli, adgăsc, de ce hotă rechneva, da, am ideea să-ți spun. Anu, ai, picri mi-i, zahla mi-i, zgeloba, ima zero. Sacrebulus șețvalos, tau și reglament. Ei, tot coasro, meșe milia, ce mi-i inițiativit, ai am meris mirebul, ca dați cu televizia, revizia. Ra? Și aici le barat cum am dat, nu, ho, e să arit cu gasar cu aviariu, cu detalii, și am denunțat. Am eu, ahali, ce si, da, se șemne, cargit. Da, dați mă să fi crezut. Irak, ușa, didi madluba, nu știu, mă hodit, da, s-a obrobdit. Am italian, mișnolovan, problema ze, ne uiți ce mi-e ahlobeli, me gobari, iracel ze, aris, activuri, dați-o aic. Restornis, teritoria ze, da, patrus, Minuata doar, și gizile de amigod, dacă am dat, ar da tard de se savala, tu magram vicei, la scase, da, bolov de romi, cueva. Am sa cum se sisuicit, met mahel, mogi martot, amit, v-am taurit, ca ați semas, hoal, tmeț, pilosadze, i se ușeftovit, după pasotele macurulele, n-a hat reclama șem de ca halambaus, boge, gemștovebit, m-am ușeftovit. Am avut să mai bine mărcule trădă sunt Android, Swissran vitare vom mălui nepsojăciu că metzchred gheau șede dotate de absolută otrăcire listorgonas. Sunt de dident pilișit eu ne chiar de zi de asta nertat cămă uite bolosi sini nertat lilos bazro bazeigren. Corunas are de Android rău cine rău jachi mistrat ați bizant ați rău bispart că amori tău stă ați xadep som rău cine are bisros mastan xolod atilari conda. O jach mă dăm mare bistuș imă vet gresmi marta poliția stumța am drum de misip avna vermo xerxta eu ne chiar de zi rău cine are bisros ante tu nătris perimai soru șavi șarvali de lurgi. Grilos pasro pase mohta, magaziaș șevetit, tekiden, gavita. Tanhar mi conda, araperi, brod, hartsvici ravi fikro de rogortkua, i se uceb mohtaro, gavihede de ukoi ahari, o čem skverdit. Merim de nu edze betraga, ca ukoi mecchetri gavita. Sănătățim din ere în gurșii tot chmătiulis da da vartnili ojachis nate sau bisa mașolo samsa xorep zebnis da zliere bastxoen. Dar argul ta ojachis euro bis da xada bitpilisi samsa grupi mușa obast cu atstam xolod municipaluri samsa xora birchebien. Am parțara dest ore ben șiner din sart mete sam ministru și sarând de bo situație bis martuș departament și at xada ben rom samsa bro samușa obis solidat urtuit rarzal deba. Samușa obși chartuli Azerbaijani sarând de bo situație bis sam ministru și grupi bis tomcat al și arse bolit sudi xilva doba samușa obis artulebs. Din ere în gurșii oberis monarbet Subaru este pisat automobili odstaurit trist în gada varta, odhivem zauri ertioce, hist eurie, sinim most oviden ce am oviden de stomra ciuber și ahlobel tan midiotnen. Mi umart aut sahem si postul cu am șemt hoașe, picro pentru că ești o organizație, sau visat mi umart ta competentul, sau am ambeau și anu ședegi ismi virat rozda merte, trestul meu nașet, că s-a mășat, s-a mășat, virat că n-am avut ures resursi, dar văd, idule, vule, vi gau, te-a vitrom, mi-o radicalurizăm, vi ești sev, da, ești sev, pentru a văd, auți le văd, că zauna gada, e chetă. Arcești drei așeți pe tila, s-a zebu, s-a mășat, s-a mășat, webi, dar am etapzit câțel deba, s-a zebu, s-a mășat, s-a mășat, webi. Ce ni colegebi, Azerbaijanul Mhare, s-a resarit în situație, vi s-a ministrul Dan, specialuri tehnicit, specialul admunza de bulim punta webit, ikne arian ceamu sulebi, cu ehmarebian, da, agrdelebian, ce întanertat, s-a zebu, s-a mușeu, s-a mușeu webs. Stichiam nici nu lovani ziani mi-a gina uzurgăti să de lanci hotis infrastructura zlierit o mișe de dait vor ateulubița țorobeli sahli. Da ziani bulia hide bide sopli și der zabi muvar bilmania vorma centraluri ca să de nimiliți da ziani risca muțaci aris region să da guri iznețos pune brevi aris mițo de bașe uțuta. Da ziani bulia da să de niu da atualie reenergeticis ministr mat ahidala zizdan schadabit sa remonto samușa obiu că mim din arabs pune brevi aris mițo de bari uahloes perio ci ahtreba. Androi sa tuz gurie și ahartums din arabșit scolis donem mi o mică nebuzară, scris și să vă amisi comisia ei tuis. Randez gatim de ba, se le imașuva. Modi, șamodi, scali, da, gad modi, zigubeva. Din alevida, șamodi, safida, chiar gatuale bule, aci nevia, nica.
halit cigara soferci baganastana da kivat amten dreshi a da ia shamudis da polebi amiqara da dinebi unda ravis qelape ak ar aris anyagure sistema saetot khshirat iqo es problema ara ertkhel da ai amis gamo mokhta ai amis dazva წყალმოვარდნის გამო მოხდა ავარია აღმოსავლეთ დასავლეთის ცენტრალური გასადენი დაზიანებული, დაზიანებული მოგლეჯილი ან კლიანად ფაქტიურად მინი და ამის გამო გაზბომარაგება შეუწყდა სრულიად აჭარის რეგიონს. ჩვენ ხავახორცელებ დავიწყებთ სამუშაოებს დროებით აღუდგეს აჭარის მოსახლეობას გაზის მიწოდება. სამი კვირის განმავლობაში უკვე ფუნდამენტურად მოხდება სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარება და აღდგება ეს ცენტრალური მისადენი. Politicuri partia tetrebe populistul sta demagogiur soțodeps parlamentii ipotecarebtan dakavshirebit miqebul qanonproekts. Partiis lideris Temur Shashiashvilis ganzxadebit qanonproekti sakhamtsipos daazaralebs misive tkmit am qanonproekts miqeba mianabreebistvis ushedegva radran 6 tvis shemdeg mati mdromareoba gauaresteba. Me im qanonproekts romelis parlamentma miigo utsode populisturs ushedegos და ქვეყნისთვის უმძიმესი შედეგების მომდევს. მიანაბრეებისთვის უშედეგოა. ამ პრობლემას არ წყვეტს, არამედ ამძიმებს, რადგან 6 თვის განმავლობაში ამ პრობლემას 90%-ზე მეტი ვერ მოხსნის და 6 თვის შემდგომ მათ მიმართ დაიწყება რადიკალური მოქმედებები. Sportul Saministrum Cire Grantebis, concursat Schadeb Saministrum Sada Ahaldazdobis, Granvitarebis, Pondis, Ertoblevi, Proiectebis, Sabutebis, Chabar, Batvis, Bolom, Deșesat, Lebel, Mesame, Sarnatok, Ogurši, Monetzi, Globis, Mihabat, Alspod, Regional Organizație, Pseudzviet, Samikuris, Granvaloba, Pondis, Armo, Madrin, Lebis, Chadreb, Sadrilobru, Municipalitate, Pseudzviet, Oben, Informație, Chadreb, Sada Grandri, Debis, Sada, Sportul Saministrum Sada Ahaldazduli, Pondis, Oficialul Webgurdzie, Helmisat, Domi. Ხარდაჭერას გამოვთქვათ ახალგაზრდების მიმართ, რომლებიც გვინდა რომ აქტიურად იყვნენ ჩართული ჩვენთან ერთად საქმიანობაში და გვინდა რომ ახალგაზრდების ჩვენ გაუწიოთ დახმარება ახალგაზრდებს სამუშაოთი და სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის ინიციატივით ვიწყებთ უპრეცედენტო რეგიონალურ კამპანიას, ანუ ჩავალთ 73-ე მუნიციპალიტეტში და მოუწოდებთ იქ ახალგაზრდებს, რომ აქტიური მოქალაქეობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღევანდელ დღეს და შესაძლოა მოსათ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს ახალგაზრდები ჩავრთოთ მესამე საგრანტო კონკურსში და ესე ვთქვათ რეგიონი ამ თვალსაზრისით მაქსიმალურად გამოცოცხლდეს. Და ბოლოს, გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის სწრაფი რეაგირების სამსახური კონკურსანტების შერჩევის მეორე ეტაპზე გადადის. მუშაობის დაწყების მსურველები ამ ეტაპზე ფიზიკურ ნორმატივებს აბარებენ. დეპარტამენტის სახელმწიფო კონტროლს ახორციელებს გარემოსდაცვისა და ბუნებრივი რესურსების სარგებლობის სფეროში ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე, მათ შორის შავ ზღვაზე. გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის შემადგენლობაშია 330 საშტატო ერთეული, 7 ტერიტორიული ორგანო და შავი ზღვის დაცვის კონვენციური სამსახური. Დღეს კონკურსი მიმდინარეობს ფიზიკური ნორმატივების ჩაბარებაში. ის კანდიდატები, რომლებიც წარმატებით გადალახავენ ტესტირებას, გაივლიან გასაუბრებას, რის შემდგომაც დაინიშნებიან სასურველ თანამდებობაზე გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტში. გავიარე ტესტირება ზოგადსა და მსოგადმონარებში, მივიღე 73 ქულა, ეხლა ვაბარებ ნორმატივებს ან ფიზიკურებს. შემდეგი ეტაპი თვარცდები არის გასაუბრება და ნახოთ რას ისაა. Უფრო სწრაფად განვითარებულ მოვლენებზე 3 საათიან გამოშვებაში ვისაუბროთ, მე სწორედ ამ დროინდელ ჯამში დავდებით.